ზემკას ტერიტორიაზე, იქ სადაც 84 ნომრის სამაშრუტო ტაქსის ბოლო გაჩერება, არის თურქული საცხობი. ეს საცხობი ეკუთვნის შეპეს თავთავს. ძირითადად თურქულ პურს და ტკბილეულს აცხობენ, ფლობელიც თურქია. და ამ ობიექტზე მიგვითითა ერთ-ერთმა ქალბატონმა, რომელმაც შენიშნა, რომ სათანადო პირობები არ არის შენარჩუნებული, შესაბამისად აქ ირღვევა ჰიგიენის და სანიტარიის ნორმები და გთხოვა, რომ მოსულიყავი და შეგვე მოწმებინა. როდესაც მე მოვედი, მე დავინახე ძალიან ლამაზი ვიტრინები. აი აქაც ყია ესეთი ულამაზესი ფუნთუშები, ტკბილეულობა, საკონდიტრო ნაწარმი, თურქული ბუბლიკები, ხო სიმითი მე როგორც მახსოვს და ასევე პური. ყველაფერი ძალიან ლამაზად და მიმზიდველად გამოიყურება. მაგრამ ჩვენ კი ვიცით, რომ ხშირად რა იმალება ლამაზი ვიტრინების. გვაინტერესებს, თუ რა პირობებში და რა მდგომარეობაში ცხვება აქ პროდუქცია. დავიწყოთ იქედან, რომ დეზობარიერი არ არის და ზღურბლიც ნახეთ რა მდგომარეობაშია. სურსათის ეროვნული სააგენტო უკვე აცნობს თავისუფლებებს ბიზნეს ოპერატორს, რეგისტრაცია მოწდება და ჩვენ კი ვიწყებთ შიდა სამზარეულოს დათვალიერებას. იატაკის მდგომარეობას თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობაშია, თუმცა ძალიან მარტივია, რომ ეს იატაკი ძალიან მარტივად დასუფთავდეს, იმიტომ რომ ზედაპირი იატაკს ისეთი აქვს, რომ რეცხვა დეზინფექცია არის ძალიან მარტივი. ბადეები მინდა ნახოთ, როგორი გაბიდნულია და მტვერი მინდა ნახოთ, აი თვითონ ფანჯრებზე, აი როგორი მტვერი დევს. აქვე არის ღია პროცესი, აი აქვე არის ფქვილი და ასე შემდეგ. აი ეს არის ტარის მდგომარეობა. ბუზებით საკმაო რაოდენობით არის. აი აქვე ნახეთ, როგორ არის დაყრილი, აი ყველაფერი აბსოლუტურად, აი შოკოლადი მოდუღებული, აი არანაირი დისტანცირება პროდუქტებს შორის არ არის და დაცვა არ არის. ეს ყველასთვის ძალიან საყვარელი ეკლერი არის. მაგრამ ეკლერსო თავიდანვანებოთ, მინდა რომ გაჩვენოთ, აი ეს რაბინზური არის, აი რა ფერი აქვს, შეხედეთ. მაცივრებში დასტიკერება რა თქმა უნდა არ არის არანაირი. აი შეხედეთ, ეს მეორე მაცივარია. აი ამას შეხედეთ. აი ამას შეხედეთ. ეს არის მაცივარი. გაფუჭებული წყლით არის, აი ჩამონაღვენთი გაფუჭებული, აი კონდენსაც, როდესაც ვეწინააღმდეგებით, თუ ყინვიდან წამოსულს, აი რატო ვეწინააღმდეგებით. ნახეთ, აი როგორი წყალი არის, როდესაც ღვება წყალი. აი აქ არის ხაჭო, ხაჭო არის დაუცველი, ნახეთ როგორ არის გახსნილი. იატაკი არის საშინო მდგომარეობაში. ტრაპი არ არის თავდახურული და ეს აუცილებელი მოთხოვნაა, რომ ტრაპი დახურული იყოს, იმიტომ რომ ჯერ მიკრობების გავრცელების საშიშროებაა და მერე შეიძლება მღრღნელები და ასე შემდეგ შემოღწევადობა იყოს. მაგრამ აი აქ არის საინტერესო, ეს კიდევ არაფერი, რაც პირველად ჩვენ ნახეთ. აი ეხლა მინდა გაჩვენოთ იატაკი. აი ეს არის იატაკი, აი ეს არის ცომის მოსაზელი, სადაც არ მარავინ არ მითხრას, რომ არ გამოვიყენებთ ამას, არავინ არ გარეცხავს. პირბადეს ვიკეთებ, ისე ამღელდი თავიდან, რომ პირბადეს კი დამავიწყდები. აი ნახეთ რა მდგომარეობაშია. შეხედეთ, აი ეს არის საზელი. საზელია, თუ ნავისყოთი ვერ გეტყვით. უბრალოდ იატაკები მინდა კარგად გაჩვენოთ, აი იატაკები. Ну, мере данарчес ყველაფერს დავათვალიერებ. აი აქვე არის კრიტიკული შეუსაბამობა, ეს არის ცვენა, როდესაც აი პირდაპირ პროდუქტზე ცვივა ნაწილაკები, მაგრამ აი აქ მინდა აი ხედოთ და გაჩვენოთ, აი აქ რა მდგომარეობა. ეს არის საშინელება, შეხედეთ. წერი ნახეთ, წერი რა მდგომარეობაშია, მაგრამ სინები ნახეთ, თვითონ სინები რა მდგომარეობაშია, სინებსაც დახედეთ. აი სინებს შეხედეთ, როგორი ბიძურია და როგორი სასიამოვნოა. ეს რა არის? ეს რა ჯანდაბაა? ნახეთ, ნათითურები როგორ ეტყობა, ნახეთ. აქვე მინდა გაჩვენოთ, აი გასკურა. აი ნახეთ, ეს არის გასკურა. ეს არის აი ზეთის როგორ ესხმება, ალბათ აქ
ღვეზელებს ამზადებენ. გარეთ შეხედეთ უბრალოდ ხუთები, რომელიც დააბრუნეს და მერწმუნეთ, ამას არავინ არ ეცხავს აბსოლუტურად. გარეთ ფანჯრიდან ჩვენ ვხედავთ ჩიტები, როგორ ზის მტრედები, რომლებიც არიზან ფაქტიურად ინფექციის გადამტანები და აქ ინფექცია საერთოდ არ აინტერესებთ და ადამიანის ჯანმრთელობაზე ნამდვილად არ ფიქრობენ და არ ზრუნავენ. ეს არის საშინელება, თუმცა თავისი კუთხე და ჩაის კუთხე კი აქვს ძალიან გემრიელად და ლამაზად ყავის კუთხე მოწყობილი. ანუ თავის თავზე ზრუნავენ, ოღონ ჩვენზე არა, რატომღაც ჩვენი ჯანმრთელობა საერთოდ არ აღელვებთ. ამ საცერით შეიძლება გაცრა ის რაოდენობა, რა რაოდენობაზეც მუშაობენ, ფიზიკურად შეუძლებელია. ნახეთ, აი აბლაბუდას უყურებენ და საერთოდ არ აინტერესებთ, საერთოდ არ ადარდებთ, რომ აი ამ პურს ყიდულობს არაერთი ოჯახი და ბავშვებსაც აჭმევენ, თვითონაც მიირთმევენ და უამრავი დაავადებები არის, რომელიც თუ კი არ არის საწარმოში სანიტარული ჰიგიენური ნორმები დაცული, შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობა რისკის წინაშე დადგეს. ამ საწარმოში ეს საერთოდ არ აინტერესებს. მინდა გაჩვენოთ, აი ეს არის შოკოლადი, რომლითაც აი უშუალოდ გაჩვენებთ, როგორ ლამაზად იყიდება უშუალოდ დახლზე. აი ნახეთ თვითონ კედლების მდგომარეობა. აი ეს არის ჯერ ამტვერიანია, ნახეთ, გადაეწმინდათ მაინც სანამდე გახსნიდნენ. ამაში რაღაცას ადუღებენ, ნახეთ, აი ამაში რაღაცას აკეთებენ, ადუღებენ, ხარშავენ და გამოიყენებენ როგორც ქვაბს. ეს არის ზეთის ჭურჭელი, ნახეთ, ეს არის ზეთი. აი ეს არის ზეთი. ინვენტარი არის ყველა აბსოლუტურად კოროზირებული, რაც ყოვლად დაუშვებელია. ნახეთ, როგორი ჟანგიანია. თვითონ აი რაზეც პური დევს, აი დაუცველად. ნახეთ, თვითონ აი როგორი ბინზურია სტელაჟები, აი შეხედეთ. თქვენ თვითონ დაათვალიერეთ. კედლის მთლიანობა არ არის დაცული. აქ არის სავარაუდოდ დასაყოვნებელი და მოდით შევიხედოთ. დასაყოვნებელი. აუ! აი ნახეთ, იატაკი რასგავს, უბრალოდ აქ ვერ შევალ ნამდვილად. იატაკი რასგავს, აქ შუქი არის, ორი ვერ პოულობ შუქის ასაკებს და კედლები არის ისეთი კონდენსატი, ნახეთ, აი ზევით კონდენსატი, კამერამ შემოანათა და გამოჩნდა კონდენსატი. როგორი აი წმეთა მიმდინარეობს, აი შეხედეთ. აი შორიდან მაინც ვეცდები, მე არ ვიცი რამდენად მოვახერხებ. აი მინდა გაჩვენოთ, აი რამდენად აიღებს აი კედლების მდგომარეობას. აი შეხედეთ, აი შეხედეთ კედლების მდგომარეობა. აქ არის სულ ეს ლობი არის, აი მინდა გითხრათ, აი ეს ლობი არის, აი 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 ეს ყველაფერი უბი არის და ტალახი ნაგავი. აი ეს არის აუტანელი. არები რამ მდგომარეობაშია. აი უბრალოდ აი ასე ვიზამ, კარგად რომ შეხედოთ. აი ასე ვიზამ, ეს არის პურის საწარმო. პურის საწარმო, აი ნახეთ რამ მდგომარეობაშია. ეს არის სადაც ცომი მოთავსება ხდება, საჭრელი, ანუ რომელიც ჭრის. აი ამ ღრუბლით, ნახეთ, აი ამ ღრუბლით ხდება ფორმების დამუშავება. აქვე მინდა გაჩვენოთ, რომ აი თვითონ ხელის დასაბანიც კი როგორი ბინზურია. ეს არის სავარაუდოდ ნამცხვარი, რაღაც ან შიდა თავსი, ან იცომება ნამცხვარი, მაგრამ ეს კარგია, ვთქვათ, შეიძლება გემრიელი იყოს, მაგრამ ეხლა კამერით გაჩვენეთ, აი ზუსტად ამის თავზე რა ხდება. ნახეთ, აი როგორი ბინძურია, როგორი აბლაბუდებია, როგორი ტვერია, როგორი საშინელი ჭუჭყია და ეს არის საწარმო, რომელიც ფაქტიურად პირველად პროდუქტს, ყველაზე მნიშვნელოვან პროდუქტს, ანუ პურს აცხობს და შემდეგ ჩვენ არაფერი არ ვიცით, ისე არ ვიცით რა ხდება ამ სამქროში და მარტივად ვენდობით და ლამაზად დახლებზე დაწყობილ პურს ყიდულობთ. აი აქაც ეს ღუმელი გაცხელებულია, არ ვიცი კამერა რამდენიცნად მოახერხებს, მაგრამ აი ქვედა ძირი ნახეთ. აი შეხედეთ უბრალოდ ეს არასდროს არ, აი ამ ნამწუში, ამ საშინელ ორთქლში, აი ამ
არ ვიცი ამას რა დავარქვა, სუნია ისეთი, აი მგონია რომ მაზუთი იწვის. გახურებულია ეხლა კამერა და ქვევით ნახეთ, აი როგორი ჭუჭყი არის, როგორი ზეთის ნამწვი არის და აი ეს ყველაფერი იორთქლება და აი ეს ყველაფერი ედება პურს. ნუ საშინელება, ეს არის ყოვლა დაუშვებელი. და რეკომენდაციას დაგიწერთ, შესაბამის გონივრულადას მოგანიჭებთ იმ რეკომენდაციებზე, რომელზეც ვადა არ მოგენიჭებათ, აღმოფხვრით და მხოლოდ მის შემდგომ მოგეცემათ მუშაობის გაგრძელების უფლება. გარდა ამისა, რეგისტრაციის გამო შეაჩერებთ პროცესს მანამდე, სანამ რეგისტრაციას არ გააკეთებთ ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში. უკაცრავად, ხელმძღვანელი ამის ვინ არის? აქ არ არის, ამჟამად. და აი თქვენ რომ მუშაობთ აქ, ეს ყველაფერი, ეს სიბინძური არ გაწუხებთ? კი ბატონო, მიხედავთ. შევასწავლოთ. არა, რა ამისთვის არ იყო საჭირო სურსათის ეროვნული სააგენტო მოსულიყო და სახალხო კონტროლი მოსულიყო. ამისთვის ელემენტარულად ის არის რომ გულიანად გააკეთოთ. ის როგორც თქვენ ოჯახებს, თქვენ აქედან წაღებულ პროდუქციას ჭამთ? კი ბატონო. მაშინ კამიკაძე ყოფილ ხარ პირდაპირ გეტყვით. თუმცა დაკვირვებული თვალი შეამჩნევს რომ არც ისე ყველაფერი ლამაზად და კარგად არის ამ საცხობში. მე მაქვს აი ესეთი შეფუთვის პატარა პარკი, სადაც აწერია სიმით ჰაუს. ეს არის ესეთი თურქული პური, პურის სახლი, სიმით ჰაუს ქვია. თუმცა შეგახსენებთ, რომ შეპესე თავთავს ეკუთვნის. აქვე შევნიშნე საკმაოდ ჭუჭყიანი, საკმაოდ არა, ძალიან ჭუჭყიანი დახლები და ასევე დამტრეული შუშა. აი წარმოიდგინეთ, ეხლა ეს შუშა არის დამტრეული, ხო? ეს ნამცეცი შეიძლება დაეცეს ნამცხვარს. და ნუ მაშინ ამ ნამცხვარს მიითვეთ თქვენ და რა დაგემართებათ, ხო წარმოგიდგენია. აი ეს არის შესასვლელი, აი შეხედეთ როგორ ჭუჭყიანი რაღაცა მუყაოს ნაჭრები დევს. აი ესეთი ჭუჭყიანი კარია. აქვე ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის შეპესე თავთავი და აქიდანვე ვხედავ, ჩვენ არ შევდივართ საცხობში, მაგრამ აქიდანვე დავინახავთ, რომ აქ არის ჭუჭყიანი იატაკი და აქვე ნაგავი ალაგია და რაღაცა ყუთები. ჩვენ ვაგრძელებთ დათვალიერებას. აქ დარწმუნებული ვარ, კიდე ბევრი სიურპრიზი გველოდება. Ну, ეს სიბინძურე უკვე აღარ არის სიურპრიზი, იმიტომ რომ ამას უკვე რეალურად თქვენ შეხედავთ და კადრში ძალიან მარტივად ახკამადია თუ რამდენ რადონის სიბინძურია აქ. Ну, აქაც წერი ძალიან ბინძური, არ ვიცი ხა ამ ბოთლებს რაში გამოიყენებენ, მაგრამ ფაქტია რომ არის ალბათ რაღაც სითხეები მოაქვთ, ან რამე ვერ გეტყვით. ეს სავარაუდოდ პურის შესაფუთი აპარატია. აი რა მდგომარეობაშია და რა სიბინძურეშია, თქვენ თვითონ დაათვალიერეთ, თქვენ თვითონ ნახეთ. ეს არის აშკარად პურის საჭრელი აპარატი და დაჭრილი პურის შემდეგ აი აქ იკუთება. შევიხედოთ, აი ყველგან არის უზომოდ ბინძური სიტუაცია. ეს სავარაუდოდ ღუმელია, სადაც ცხვება ნამცხრები. ეს მეორე დასაყოვნებელია და აქაც იგივე სიტუაცია იქნება. აქ პრინციპში გამორთულია და შეგვიძლია უფრო კარგად გაჩვენოთ თუ რას ნიშნავს დასაყოვნებელი და რა რისკებს წარმოადგენს. აი ნახეთ, აი აქ ძალიან კარგად შევალთ და უკვე გაჩვენებთ, აქ გამორთულია. თუმცა მერწმუნეთ, ეს ბევრად უფრო სუფთა არის ვიდრე წინა დასაყოვნებელი და ნუ როგორც სულ არც კადრულობენ გარეთ რო გავიდნენ და მომხმარებელი დაცული იყოს და სუფთა ხელები ქონდეთ, აი აქაც სიგარეც ნახეთ ეწევიან, იმიტომ რომ ფაქტი აგერ არის. გავაღედა, ვიპოვე ბიანი და აბლაბუდებით სავსი არის. იატაკზე უკვე არა მაქვს საუბარი, ხელით არ მინდა არაფერ შევეხო. აი აქ ხდება პროდუქტის მომზადება, ეს არის ქვაბები. ეს არის ფაქტიურად ერთადერთი სარეცკი, სადაც ხელსაც იბანენ, უჭელსაც რეცხავენ, ანუ წყალს ხმარობენ ჩვეულებრივად. თბილი წყალი გააქვთ? თბილი წყალი არის და ეს არის მეორე კარები, რომელმაც ფაქტიურად მიიპყრო ჩემი ყურადღება და გარედან უკვე მივხვდი თუ აქ რა სიტუაცია იყო და ეს არის საპირფარეშო. ჯერ პირველი ის არის, რომ საპირფარეშო აუცილებლად უნდა იღებოდეს შიგნით. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოთხოვნა სურსათის უნებლობის და არავითარ შემთხვევაში გარეთ. შემდეგ აქ არის თურქული უნიტაზი,
რომელიც ფაქტიურად შეიძლება ფეხებიც კი დაგვესვაროს საპირფარეშოში შესვლის დროს და რა თქმა უნდა აი ზღურბლი ნახეთ რა ზგავს აი ზღურბლი მეტყველებს თუ რა დონის სიბინძურე გადამოდის თვითონ საპირფარეშოდან და შემოდის საამქროში ზღურბლზეც ჩვენ ამას ძალიან კარგად ვაფიქსირებ აქ არის რაღაც წამალია და და ну რა გამიკვირდება ხა თაგვები და ვირთხები აქ რო იყოს იმიტომ რომ ფაქტიურად ისეთი სიბინძურია საკმაოდ მსუყენია დაგიარი მათთვის არავითარ შემთხვევაში აი გამოყენებული აი ესეთი ძველი მოყვაო არ შეიძლება იატაკი აი არასდროს არც კი დაგულა აი დაგვაც კი არ ხდება ნახეთ აი ამას ახა გადმოვწევ და ძალიან კარგად გაჩვენებთ აი უკან ნახეთ რა ხდება აი ეს არის პურის საწარმო. ეს არის პროდუქტი, რომელსაც ვერც ერთი ოჯახი ვერ აულის გვერდს. ეს არის პური. შეიძლება თავი შევიკავოთ, ვერ ვიყიდოთ ხორცი, არ ვიყიდოთ კარაქი. სამწუხაროდ, დღევანდელ მდგომარეობიდან გამომდინარე, არ ვიყიდოთ თქვათ რაღაც რძის პროდუქტი, მაგრამ პურს ხო ვერავინ ვერ აუხვალთ გვერდს. აქ არის კიდე ერთი მაცივარი, რომელსაც ახლა ჩართულია და რომელსაც გამოწევდა. ჩაგახედებთ თუ რა ხდება მაცივარში. აი აქვე ნახოთ. აუ ნახეთ, აი ეს ბინძური, აი ეს ბინძური მუყავ. პირდაპირ აი პროდუქტს ნახეთ როგორ ედება. არ აინტერესებს ეს სინები, ყველაფერი ნახეთ რა ბინძურ მაცივარშია. ეხა ნახეთ მაცივრის უკან ტერიტორია რა მდგომარეობაშია. ეტყობა მღრნელებმა ძალიან შეაწუხათ და აი ნახეთ წამალი დადეს. მაგრამ ეს არაფერი, აი ხა ამართლა შეიძლება ცუდად გავხდე. აი ნახეთ ვიღაცა თმა დაივარცხნა და შეხედეთ თმის შეკრა როგორ აგდია. აი ნახეთ იატაკზე ეს როდინდელი ნაგავია საერთოდ, არ ვიცი. აი ახლა კიდე ჩავიდეთ საწყობში, იმიტომ რომ სურსათი სრულიად შოკირებული ამოვიდა და მესმის მე მათი, იმიტომ რომ აი ნახეთ სიბინძურე და აქ ყველაფერი ჩანს. აი აქ მე შემიძლია სრულყაფილად გაჩვენოთ. აი ეს არის ზედაპირე. ეს არის კედლები. ეს არის ნახეთ კალისატი. ზეთი არის ყველგან აბსოლუტურად საშინელება და აქ კიდე რაღაცას მივაგენი. ეს არის საწყობი, საშინელი ნესტის სუნი არის. ეს არის ერთ-ერთი საწყობი. იატაკი ნახეთ რა მდგომარეობაშია. ნაომარს გავს. აი აქაც ვირთხის წამალია დადებული და ფაქტიურად აი ნახეთ ვირთხასაც მირთმეული აქვს. ნახეთ აი აქვს ვირთხის წამალია, ეტყობა ვირთხები წყავთ. ცურცლებიც არის, კი ბატონო, ვირთხის, ოღონ თაგვის არა, ვირთხის უშუალოდ. აი აქვე მინდა ჭერი გაჩვენოთ, აი აქვე მინდა ჭერი გაჩვენოთ. აი აქ რა მდგომარეობა, აი აქვე მინდა მიაქციოთ ყურადღება. აი ნახეთ როგორი მდგომარეობა, ეს არის პურის საწარმო, ვიმეორებ, პურის და საკონდიტროს. აი ეს არის უშუალოდ ნაწარმი. აი ამას ხედავს მომხმარებელი. ნახეთ, აი ამას ხედავს მომხმარებელი. აი ესი არის პური ჩაწყობილი განცალკავებული ვითომ და სუფთად. აი ნახეთ, მაგრამ რა აზრი აქვს ასეთ სისუფთავეს? შემაღლება საზღვარი არ აქვს გაბრაზებას, იმიტომ რომ უპუროთ, როგორ შეიძლება ოჯახი არსებობდეს. არ და აქ ნაყიდი პროდუქტი, აქ ნაყიდი პური, სანდუა. თუ ამრავი ადამიანი, თქვენ ყიდულობთ ხოლმე ხო აქ პურს? ყიდულობთ? მოსახლეობა, შენს გიყვარს აქაური პური? ამასაც უყვარს აქაური პური? მადონა, სად არის მადონა? მადონა, ვაიმე, ყველაფერი ისეთი ჩამტრეულია. მადონა, რა ხდება? მითხარი საცხობში, იმიტომ რომ გარედან ლიზა ვარ შოკში. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიიღო გადაწყვეტილება და ეს მსგავსოება და ეს საშინელება დაკეტა სანამდე არ აღმოიფხვრება ყველა ის დანაშაული რაც აქ ხდება, იმიტომ რომ ეს არის დანაშაული აი ზუსტად ამ ადამიანების წინაშე, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან აქ მაცხოვრებლები და ყიდულობენ პურს, ნამცხრებს, აი გიყიდიათ აქ ნამცხვარი? ხო, მაგრამ ხო ძალიან ლამაზად გამოიყურება და ხო ძალიან დიდი სურვილი. მე პირადად მაქვს სურვილი, რომ ვიყიდო და შევჭამო. თუმცა აი იქ რაც ვნახე, ალბათ ცხოვრებაში აღარ შევჭამო. ხლობელიც შემოგვიერთდა და მე მაინტერესებს მისი კომენტარი. ბატონო სულემან,
თქვენ როგორც მე მითხრეს ბრძანდებით თურქეთის მოქალაქე. ჩამობრძანებული ხართ საქართველოში და ქართულ სტუმართმოყვარეობით ალბათ ძალიან კლაპოთილი ხართ, ხო? ეს როგორ დაუშვით მითხარი? ეს როგორ გააკეთე? ეს ამინდე სუდია, ეს მაგათან სიმა მოდის. იქნა ოლივერ გავასე. რაც გასწორებთ, ვირთხები როყავთ საწარმოში და ყველგან წამლები როყავთ აბსოლუტურად დადებული, ეს შეიძლება ეხა სურსათ მა დაკეტა. შეიძლება იქნება გავასწოროთ. არა. დღეში რამდენ პურს აცხობთ? 1000 XX 1000 პურს, ანუ 1000 ოჯახში შედის თქვენი პროდუქცია. 1000 ოჯახი ჭამს თქვენ პროდუქციას. თქვენ აი რა პასუხს გაცემთ მათ? ყველაფერი გავასწოროთ, ალბათ. ყველაფერი გავასწორე, ალბათო. კაი. ჩვენ ესეთი ინფორმაციაც მივიღეთ, რომ ამ საწარმოს მეწარმეების ლიცენზია და რეგისტრაცია აქვს უკვე ვადა გასული, ანუ უკანონოდ მუშაობს სინამდვილეში და რის იმედზე? ალბათ იმის იმედზე, რომ არავინ არ მოვა და არ შეამოწმოს, მაგრამ ამაოდ სახალხო კონტროლი ყოველთვის მოქალაქეების ჯანმრთელობის სადარაჯოზე იდგება. შიგნით ნახეთ რა ხდება, აი ახლა დაიხრება ოპერატორი და გაჩვენებთ, შეხედეთ აი ესა. ვაიმეთ, ეგერ ნახეთ, თქვენ ბოლოში გაიხედეთ. ეს არის შოკოლადი და აი თქვენ ის ნახეთ. ნუ აბლაბუდებზე ახლა არ ვაკეთებ აქცენტს, უბრალოდ აბლაბუდები რა არის. უბრალოდ რა მინდა გაჩვენოთ. ნახეთ, ეს არის დრელი. მოწყობილობა, რომელიც მიქსერის რაღაცას ასრულებს, მაგრამ თქვენ ნახეთ სადდეს. რასი ბინძურეში დევს და ამას მერე ჩაყოფენ პროდუქტში და გაამზადებენ. რამდენ ადამიანს არ გაუთენდა დაბადების დღე, აი აქ ნაჭამი პროდუქტით რომ მოიწამლა. ეს მაინტერესებს, ამაზე გამცენ პასუხი. სკამინახეთ რა მდგომარეობაშია თავმოყარი ადამიანი, ამაზე რა თქმა უნდა არ დაჯდება.